საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ირლანდიის პარლამენტის ქვედა პალატის თავმჯდომარე შონ ოფარელს შეხვდა. მხარეებმა საქართველოსა და ირლანდიას შორის არსებული პარტნიორული ურთიერთობები მიმოიხილეს და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებზე იმსჯელეს. საუბარი შეეხო მაღალი დონის ვიზიტების მნიშვნელობას მიმდინარე თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გააქტიურების კონტექსტში. განსაკუთრებით აღინიშნა ორ ქვეყანას შორის არსებული დინამიკური საპარლამენტო ურთიერთობები. ყურადღება დაეთმო იმ ფაქტს, რომ ქვეყნებს შორის დიდი სავაჭრო-ეკონომიკური პოტენციალია, რომელიც სრულად უნდა იქნას ათვისებული. Moharuli varom dres khsnit sakartvelos kiberusaptkhoebis rigit meore forums, romelits fikrob mishnolovnat cheuqops khels kiberusaptkhoebis akitkhebis profesiul da sapudzulian ganxilvas. Amis shesakheb sakartvelos premier-ministrma Irakli Gharibashvilma sakartvelos kiberusaptkhoebis forumi 2023-is gakhsnit ghonizdiebaze sitqvit gamosvisas ganatskhada. Rogorc mtavrobis metaurma aghnishna kiberusaptkhoeba aris 21-e saukunis ert-erti mtavari gamotsveva da zogadat kiber ganzomileba tanamedrove tsivilizatsiisa da teknologiuri ganvitarebis organuli natsile gakhda. Misive tkmit mas სახელმწიფო ინსტიტუტებისა და ქვეყნის ეკონომიკის ფუნქციონირებისთვის კრიტიკული მნიშვნელობა აქვს. მე მოხარული ვარ, რომ დღეს ხსნით საქართველოს კიბერუსაფრთხოების რიგით მეორე ფორუმს, რომელიც ფიქრობ მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს კიბერუსაფრთხოების საკითხების პროფესიულ და საფუძვლიან განხილვას. მოგესალმებით კარგად, რომ კიბერუსაფრთხოება არის 21 საუკუნის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და Zogadat kiber ganzomileba tanamedrove tsivilizatsiis da teknologiuri ganvitarebis organuli natsili gakhda da mas sakhmtsipo institutebisa da kveqnis ekonomikis funktsionirebistvis aks kritikuli mishnoloba ise rogorc sajaro da kerzo sektoris qovodgeuri sazrnavi sagani gakhda bolo periodshi chveni kveqnis rogorc ekonomikuri habis funktsiis ert-ert natsils ციფრული ჰაბის როლიც წარმოადგენს. თქვენ მოგესალმებით კარგად, რომ ჩვენ ვავითარებთ შესაბამის ინფრასტრუქტურას და ასევე ტექნოლოგიურ კავშირებს ევროპასთან და ეს ფორუმიც ამ თემისადმი მთავრობის ყურადღების ერთ-ერთი გამოხატულებაა. სიტუაცია მეგობრებო, კიბერუსაფრთხოების როლს რაც შეეხება საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში. ამაზე მინდა რამდენიმე სიტყვით მოგმართოთ. ჩვენი საზოგადოება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, საგანმანათლებლო სისტემა, სახელმწიფო სერვისები, მთავრობის საქმიანობა თუ რიგითი ადამიანების ყოველდღიური ცხოვრება ჭიდროდ არის დაკავშირებული ციფრულ ტექნოლოგიებთან. საქართველო ტექნოლოგიურად განვითარებული სამყაროს ნაწილია. და მსგავს კიბერსაფრთხოების წინაშე დგას ბუნებრივია, ჩვენს კარგად გააზრებული და შესაბამისად კიბერუსაფრთხოების უზრუნველყოფა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. როგორც სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის, ისე ბიზნესის თუ მთლიანად საზოგადოების ნორმალურ ფუნქციონირებისთვის. მივედით იმ დასკვნამდე, რომ აუცილებელია ჩაიკეტოს და აეკრძალოს უცხოელ მოქალაქეებს საქართველოს მოქალაქეების გამოყენება სუროგატ დედებად. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ჟურნალისტებთან განაცხადა. მისი თქმით, მთავრობა მოქმედებს პასუხისმგებლობით და ამიტომ დააყენეს ინიციატივა, რომ სუროგაცია დაშვებული იყოს მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებისთვის. პრემიერის შეფასებით ეს სწორი გადაწყვეტილებაა. ჩვენ გამოვიკვლევთ და შევისწავლეთ თანამედროვე განვითარებული ევროპული საქართველოს გამოცდილება და მოვაჩვენეთ, რომ არც ერთ განვითარებულ ევროპულ სახელმწიფოში არ არის დაშვებული სუროგაცია. მაგრამ ჩვენ მიდგომა შევცვალეთ, ასევე სხვა ჰიბრიდული მაგალითებიც დავამუშავეთ და მივედით იმ დასკვნამდე, რომ აუცილებელი არის ჩაიკეტოს და აეკრძალოს უცხოელ მოქალაქეებს ქართველი საქართველოს მოქალაქეების გამოყენება სუროგატ დედებად, იმიტომ რომ უკონტროლოდ ხდება ეს პროცესი, არავითარ რეგულაცია არ არსებობს ამ მიმართულებით. ხდება ბავშვების გაყვანა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რისკები ახლავს აი ამ პროცესს. ჩვენ არ ვიცით ბავშვები სად მიყავთ, რა მიზნით მიყავთ, ასე შემდეგ. ძალიან ბევრი კითხვები არსებობს. ამიტომ ეს კითხვები რომ დავასრულოთ, რომ ჩვენ არ გვაქვს სასწრაფო მანდატი, ჩვენ მანდატი არ ვცდება ამ ბავშვებზე, მის მათ მომავალზე, ჩვენ მოკლედ პასუხისმგებლობა. ამიტომ გამოვედით ინიციატივით, რომ სუროგაცია დაშვებული იყოს მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წვლილი მაგათი უშუალო წვლილი დაშენეს მიმართავენ აი ამ მეთოდს და მიმაჩნიათ, ეს არის სწორი გადაწყვეტილება. და იმედი მაქვს, რომ პარლამენტი განიხილოს ამ კანონს და მხარს დაუჭირდეს ამ კანონპროექტს.
საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ირლანდიის პარლამენტის ქვედა პალატის თავმჯდომარეს შონ ოფარელს შეხვდა. შალვა პაპუაშვილის განცხადებით 30 წლის განმავლობაში საქართველოსა და ირლანდიას შორის მტკიცე მეგობრობა ჩამოყალიბდა. მისი თქმით, გეოგრაფიული დისტანციის მიუხედავად საქართველოსა და ირლანდიას ბევრი რამ აქვთ საერთო. შალვა პაპუაშვილმა მადლიერება გამოხატა ირლანდიის მიერ საქართველოს სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობისა და ევროკავშირში ინტეგრაციის მტკიცე მხარდაჭერისთვის. როგორც შონ ოფარელმა აღნიშნა, საქართველოში ვიზიტის მიზანს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაძლიერება წარმოადგენს. Მან ასევე მიმოიხილა ის შედეგები, რომელსაც ირლანდია მიაღწია ევროკავშირის წევრობის 50 წლის განმავლობაში და აღნიშნა, რომ ირლანდია სურს საქართველოს იხილოს ევროკავშირში. შედეგას აკმეტა მინისტრმა ვახტან გომელაურმა სასტუმრო რედისონ ბლუივერიაში გამართულ საქართველოს კიბერუსაფრთხოების ფორუმ 2023-ის გახსნის ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღო და სიტყვით გამოვიდა. ვახტან გომელაურმა პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს კიბერუსაფრთხოების მიმართულებით გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯების მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და ფორუმის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ პრემიერ-მინისტრს კიბერუსაფრთხოების მიმართულებით გადადგმული მნიშვნელოვანი ნაბიჯების მხარდაჭერისთვის. დღევანდელი ფორუმი მნიშვნელოვანია არა მხოლოდ კიბერუსაფრთხოების საკითხებზე საქართველოში მიმდინარე პროცესების გასაცნობად, არამედ ამ სფეროში, მსოფლიოში არსებულ ძირითად ტენდენციებზე მსჯელობისთვის. სწორედ ამიტომ მოხარული ვარ, რომ ფორუმს ესწრებიან კიბერუსაფრთხოების სფეროს წამყვანი ექსპერტები და ოფიციალური წარმომადგენლები ჩვენი მეგობარი ქვეყნებიდან და საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. ჩვენი მიზანია ფორუმის საშუალებით კიდევ უფრო გავაღრმავოთ თანამშრომლობა სტრატეგიული პარტნიორებთან და ხელი შეუწყოთ ამ სფეროში კრიტიკულად მნიშვნელოვან საკითხებზე დიალოგს. საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების სფეროში კიბერუსაფრთხოებას, როგორც თანამედროვე ტექნოლოგიური სამყაროს განუყოფელ ნაწილს, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ადგილი უკავია. ჩვენ გვყავს უწყებები, რომლებსაც მანდატით აქვთ განსაზღვრული სახელმწიფო რესურსების თუ ეკონომიკის სექტორების კიბერუსაფრთხოების უზრუნველყოფა. თითოეული უწყება სწორედ ამ უფლებამოსილების ფარგლებში აქტიურად მუშაობს კიბერუსაფრთხოების გამოწვევების საპასუხოდ. 12 რეკომენდაციიდან მნიშვნელოვანი ნაწილი შესრულებული არ არის და ქართულ ოცნებას ამ მხრივ სატრაბახო არ აქვს. ამის შესახებ ოპოზიციონერმა დეპუტატმა ხატია დეკანოიძემ განაცხადა. მისი თქმით, ხელისუფლება არათუ არასრულებს რეკომენდაციებს, არამედ თავად ახდენს პოლარიზაციას და რადიკალიზაციას. არ აქვს დეოლიგარქიზაციის პოლიტიკური ნება, ზღუდავს მედია თავისუფლებას და ქვეყანაში არ არსებობს მართლმსაჯულება. 12 რეკომენდაციიდან, რომ თავიდან ბოლომდე ის მნიშვნელოვანი ნაწილი, რადგან ჩვენ ქონდა ძირითადი აქცენტი, ეს იყო დეპოლარიზაცია, ეს იყო სასამართლო რეფორმა, ანუ მართლმსაჯულების რეფორმა, ეს იყო საარჩევნო კოდექსის რეფორმა, ანუ თავისუფლად და სამართლიანად არჩევნების ჩატარების კონტექსტში, მედია თავისუფლების ნაწილში. ეს მნიშვნელოვანი რეკომენდაციები სამწუხაროდ არ არის შესრულებული და ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია ერთ-ერთი აუცილებელი, ეს იყო დეოლიგარქიზაცია, რომლის შესრულებასაც ჩვენ ხედავთ ქართული ოცნება როგორი შანტაჟით და პროვოკაციით ახდენს. ამიტომ რეალურად 12 რეკომენდაციიდან ძნელად შეიძლება რომელიმეს დავარქვა თავიდან ბოლომდე შესრულებული და ძნელად შეიძლება მნიშვნელოვან რეკომენდაციებს და ყველაზე მოცულობით რეკომენდაციებს უწოდოთ, რომ თავიდან ბოლომდეა შესრულებული. იმიტომ რომ რადიკალიზაციას და პოლარიზაციას აკეთებს ხელისუფლება, მედია თავისუფლებას ზღუდავს ხელისუფლება, დეოლიგარქიზაციას არ ახდენს ხელისუფლება და პოლიტიკური ნება არ არსებობს და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის რაც იყო, ეს იყო პირადად სასამართლოების საკითხი, რომელზეც ჩვენ ხედავთ მართლმსაჯულება, კანონის უზენაესობა საერთოდ არ არსებობს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ რეკომენდაციების ნაწილში ნამდვილად სატრაბახო არ აქვს ქართულ ოცნებას. აქ დღეს დაველოდოთ, როგორი იქნება ევროკომისიის დასკვნა. ყველაზე მნიშვნელოვანი დასკვნა იქნება უკვე ოქტომბერში, შემდეგ დეკემბერში გაფართოვებაზე იქნება რეალურად სამსჯელო და ეს იქნება ძალიან სერიოზული ეტაპი ჩვენი ქვეყნის განვითარებაში. ამიტომ შესაბამისად იმ კონტექსტში, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების რაღაც ფორმალური ნაწილი განიხილება დღეს, ეს არის მხოლოდ ჩვენი მოქალაქების და მათ შორის გეოპოლიტიკური ძალიან სერიოზული ცვლილებების და პლატფორმის დამსახურება. იმაჩნია, რომ სააკაშვილი არასდროს ასულა ქართული პოლიტიკიდან. ყველა მნახეთ, რომ ეს ადამიანი არც არავის მოუწამლავს, არც კვდებოდა, არაფერი ხდებოდა. ეს იყო ჩვეულებრივი მარტივი სპექტაკლი. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ქვეყნის მესამე პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის ქართულ პოლიტიკაში შესაძლო დაბრუნებასთან დაკავშირებით განაცხადა. იმაჩნია, რომ სააკაშვილი არასდროს არ დასულა ქართული პოლიტიკიდან.
მიუხედავად მის სამართლიანი განცხადებებისა და სამართლიანი გამოსვლებისა, რომ შეგახსენებთ იგი ერთ-ერთ სასამართლოს წარმოსწარზდა, როგორც უკრაინის მოქალაქე და მოითხოვა უკრაინის ენის თარჯიმანი, რათა ესაუბრა მას უკრაინულ ენაზე. ამაზე მეტი დეგრადაცია და დაცემა ქართველი პოლიტიკოსის, მითუმეტეს ქვეყნის პრეზიდენტის, ყოფილი პრეზიდენტის, მე მგონი მსოფლიოს სწორის არ უნდა ყოფილიყო. Საკაშვილმა რაც შეიძინა ბოლო პერიოდში, მას შემდეგ რაც იგი ციხეში შევიდა, მთელი ეს შოუ, მასკარა, თეატრ, ცირკი, რაც დაგვიდგა მან, ამის შემდეგ რაც ის აღვირახსნილი ქვეყნის იმიჯის დამაზიანებელი კამპანია რაც აწარმოა მან და მისმა ოჯახმა და მისმა ლობისტებმა, ამისთვის ყოველდღე მათ უნდა მოუხადონ ბოდიში ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენ საზოგადოებას. ხო უნახეთ ყველამ, რომ ეს ადამიანი არც არავის არ მოუწამდავს, არც ყდებოდა, არაფერი არ ხდებოდა. ეს იყო ჩვეულებრივი, მარტივი, ასე ვთქვათ, სპექტაკლი. მიხეილ სააკაშვილს ქართულ პოლიტიკაში მონაწილეობის მიღების სამართლებრივი შესაძლებლობა არ გააჩნია და არაფორმალურ მართველობას ნაჩვევი ნაციონალური მოძრაობა, რას გააკეთებს, მათი გადასაწყვეტია. ამის შესახებ საქართველოს იუსტიციის მინისტრმა რატი ბრეგაძემ ქვეყნის მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ქართულ პოლიტიკაში შესაძლო დაბრუნებასთან დაკავშირებით განაცხადა. მისივე თქმით, მიხეილ სააკაშვილი ქართულ პოლიტიკაში მონაწილეობას ვერ მიიღებს, რადგან მას საქართველოს მოქალაქეობა არ აქვს. სავარაუდოდ აქ საუბარი არის ექიმის რეკომენდაციაზე. Რო თუ არ არის რეკომენდებული რომ მივიდეს და დაესწროს, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ვერ დაესწრო, ჩვენ მოქმედებთ ექიმების რეკომენდაციის შესაბამისად. Და სხვა საშუალებებიც აქვს მას, რომ დაესწროს და საზოგადოებამ ეს რამდენჯერმე ნახა მათ შორის სასამართლო პროცესზე როგორც უშუალოდ, ასევე დისტანციური მეთოდის გამოყენებითაც. მიხეილ სააკაშვილი არის მსჯავრდებული პატიმარი და როდესაც სამედიცინო სამსახურისგან გვექნება შესაბამის რეკომენდაცია, ის იქნება გადაყვანილი შესაბამის პენდენციურ დაწესებულებად. არანაირი შეფერხება არც სწავლებას და არც ბაზის ფუნქციონირებას, რა თქმა უნდა, არ ექნება. ამის შესახებ თავდაცვის მინისტრმა ჯუანშე ბურჭულაძემ ვაზიანში აეროპორტის მშენებლობასთან დაკავშირებით ჟურნალისტებთან განაცხადა. ჟურნალისტის კითხვაზე სამხედრო ბაზაზე ვამბობთ თუ არა უარს, მინისტრმა უპასუხა, რომ არა. ის ასევე გამოეხმაურა შეფასებებს აეროპორტის მშენებლობასთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ ეს არის პოლარიზაციის საწყისი. არანაირი რისკი უქმდება კი არა, არანაირი რისკი არ წარმოიშვება არც სწავლებებისთვის, არც ბაზისთვის. საფრთხე ბაზის ფუნქციონირებას და სწავლებებს არ ექმნება. რუსული და პრორუსული დეზინფორმაცია აგრძელებს ამ ქვეყნის დაყოფას და შეცდომაში შეყვანას. ამის შესახებ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადა. იმას ვიტყვი, რომ საქართველო პოლარიზებული იყო, როდესაც აქ ჩამოვედი 3.5 წლის წინ. მცდელობები იყო ქართველის დასაახლოებლად. ფიქრობ, ყველა ვაღიარებთ, რომ რაც უფრო გაყოფილია საქართველო ერთადერთი, ვინც სარგებელს იღებს, ამით არის რუსეთი. და ეს რუსული და პრორუსული დეზინფორმაცია, რომელიც აგრძელებს ამ ქვეყნის დაყოფას და შეცდომაში შეყვანას, ეს ძალიან სახიფათოა. ქართველებმა იციან ეს ტაქტიკა. თქვენ ბევრი ათწლეულის განმავლობაში ცხოვრობდით რუსულ მცდელობებთან ერთად, განეყო, შეეშინებინა და შეცდომაში შეეყვანა მოსახლეობა. ეს დროა ქართველი ხალხი გაერთიანდეს, რომ ნამდვილად შეესაბამებოდეთ თქვენს დევიზს, რომ ძალა ერთობაშია, განაცხადა დეგნანმა. 2022 წელი მნიშვნელოვანი იყო საქართველოში შრომის კანონმდებლობის სრულყოფის კუთხით. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში საანგარიშო პერიოდში ჩვენ მივიღეთ სამი ახალი დირექტივა, რომელიც გაუმჯობესებს შრომის უსაფრთხოების სტანდარტებს ჩვენს ქვეყანაში, განაცხადა შრომის ინსპექციის სამსახურის ხელმძღვანელმა ბექა ფერაძემ ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე. მან პარლამენტარებს 2022 წლის საქმიანობის ანგარიში წარუდგინა. როგორც ბექა ფერაძემ აღნიშნა, ზოგადად საჭირო იქნება კიდევ რამდენიმე წელი, რომ ქვეყანაში უსაფრთხოების კულტურა შეიცვალოს, ხოლო ეფექტურ და დახსრულების მიმართულებით საჭიროა რესურსის, მათ შორის ინსპექტორების ოდენობის გაზრდა. თბილისის მერის აპლიკაცია ფიქს თბილისის მეშვეობით მოქალაქეების მხრიდან დაფიქსირებულ 621 საკითხზე მუშაობა უკვე დასრულებულია. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. მისი თქმით, აღნიშნული აპლიკაცია მოქალაქეების მხრიდან დაფიქსირებული პრობლემური საკითხების სწრაფად მოგვარების შესაძლებლობას იძლევა. კახა კალაძემ აღნიშნულ აპლიკაციაზე საუბრის დროს განმარტა სტატუსის დაყოვნებული მნიშვნელობა, რომელიც მოქალაქეების მხრიდან დაფიქსირებულ კონკრეტულ საკითხებს ენიჭება. დედაქალაქის მერმა მოქალაქეებს მოუწოდა დააფიქსირონ მხოლოდ აპლიკაციაში არსებული კატეგორიების შესაბამისი საკითხები, სხვა საკითხის არსებობის შემთხვევაში კი მიმართონ ცხელ ხაზს.
Როგორც მოგხსენებათ, 2023 წლის 15 მაისიდან გაეშვა აპლიკაცია, ახალი აპლიკაცია Fix Tbilisi, რომელიც ძალიან კარგია და ადამიანებს აძლევს შესაძლებლობას, რომ დააფიქსირონ კონკრეტული პროგრამა იმ კატეგორიების მიხედვით, რომელიც არის პირველ ეტაპზე მიწოდებული საზოგადოებისთვის, გადაუღონ ფოტო, დააფიქსირონ ადგილმდებარეობა და მოგვაწოდონ ინფორმაცია აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტი გამგეობებთან ერთად მოახდენს რეაგირებას და მოხდება ამ კონკრეტული სივრცის მოწესრიგება, ან თუნდაც დაზიანებული დეტალის გამოცვლა. Სამწუხაროდ ძალიან ბევრია ასეთი ფაქტები, ბევრია სამწუხაროდ ვანდალიზმის ფაქტები და საზოგადოების და მოქალაქეების აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია. Tbilisi-ის მერმა კახაკალაძე მუნიციპალური მთავრობის ხდომაზე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტებისთვის არსებული სანქციები შეახსენა. მისი თქმით, რესტორნებში, ბარებსა და კაფეებში ამ ობიექტებზე ხმაურის დასაშვები დონე დღეღამის ყველა მონაკვეთში არის ერთნაირად შეზღუდული და იგი 50 დეციბელს არ უნდა აღემატებოდეს. Როგორც კალაძემ აღნიშნა, კანონმდებლობის მიხედვით საცხოვრებელ სახლში, კერძო საკუთრებაში არსებულ შენობაში, საზოგადოებრივ თუ საჯარო დაწესებულებაში აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტება აკრძალულია. Turistul sezonis გააქტიურებასთან ერთად მინდა შევეხო საკითხს, რომელიც ჩვენი მოსახლეობისთვის საკმაოდ დიდ დისკომფორტის შექმნელია. Ეს არის ხმაურის დონე კერძო თუ საზოგადოებრივ სივრცეებში, რაც რიგ შემთხვევებში გამოიხატება ხმაურის დასაშვები დონის გადამეტებაში. Ეს გარკვეულ პრობლემას წარმოადგენს ადამიანებისთვის. Როგორც ვთქვით, კანონმდებლობის მიხედვით საცხოვრებელ სახლში, კერძო საკუთრებაში არსებულ შენობაში, საზოგადოებრივ თუ საჯარო დაწესებულებაში აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტება აკრძალულია. Დასაშვები ნორმების გადამეტებისთვის დადგენილია შესაბამისი ზომის სანქციები, ფულადი ჯარიმები, როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირებისთვის. Შეგახსენებთ, რომ არსებული რეგულაციების მიხედვით რიგ ადგილებში არსებულ ობიექტებზე დილის 8 საათიდან ღამის 23 საათამდე მოქმედებს ხმაურის გარკვეული დონის დაშვება, ხოლო ღამის 23 საათიდან დილის 8 საათამდე ან საერთოდ აკრძალულია ხმაური, ან კიდევ უფრო დაბალი დონითაა დასაშვები. რაც შეეხება დედაქალაქში არსებულ რესტორნებსა და ბარებს, კაფეებს, ამ ობიექტებზე ხმაურის დასაშვები დონე დღეღამის ყველა მონაკვეთში არის ერთნაირად შეზღუდული და იგი არ უნდა აღემატებოდეს 50 დეციბელს. ამდენად მინდა ვთხოვო და მოუწოდო ბიზნეს სექტორს, ვინც ამ რეგულაციებს ექვემდებარება, დაიცვან არსებული ნორმები და არ გადააჭარბონ ხმაურის დასაშვებ ზღვარს.